Михаил Саакашвили მოწყობილეთის პარკში ნაპირსამარჯვის სამუშაოები დაათვალიერა პრეზიდენტის ადმინისტრაციის ინფორმაციით სამუშაოებისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 3.993.000 ლარი დაიხარჯა. შეცდომა ასევე მოწყობილეთის პარკის ინფრასტრუქტურა, რომლისთვის 1.350.000 ლარი უნდა დაიხარჯოს. ახალი პარკი მოწყობილეთში 28 ივლისს დაიხსნება. ეს მოცეკვავე შადრევნები, ეს პარკები, ეს სავარჯიშოები, ეხა ეს უფასო კინოთეატრი, ყველაფერი ემსახურება იმას, რომ ხალხი რომელიც ჩამოდის და პრინციპში რომელსაც იმაზე მეცახტევებენ სასტუმროში წესით, ვინც როგორ წესს უნდა ღირდეს და ჩვენ ამას მუშაობთ, რომ როგორ გაიარფთ ეს იმიტომ ახაც გაიგოთ ხალხმა სარგებელი. ეს არის ვალდების რევოლუციის ბრენდი, რომ ყველაფერი საჯარო სივრცისთვის, ყველაფერი ხალხისთვის, მაქსიმალურად ყველაფერი იმისათვის, რომ მაქსიმალური რაოდენობის ადამიანმა ამით სარგებელი და ხელი მიიღოს.